ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ელჩის მოსმენა კონგრესში. რობინ დანიგენის საქართველოში გამოსამგზავრებლად ემზადება და საუბრობს პრიორიტეტებზე, როგორი იქნება დიპლომატის პოლიტიკა ჩვენს ქვეყანაში. ოთხი მთავარი პუნქტი დღეს დანიგენმა კონგრესში წარადგინა. მთავარი საფრთხე მომავალი ელჩისთვის რუსეთია, მთავარი მიზანი კი ქვეყნის ევროინტეგრაცია და საქართველოს დასავლურ სტრუქტურებთან კვლავ დაახლოება. ელჩობის კანდიდატს სრული ინფორმაცია აქვს საქართველოში არსებულ ვითარებაზე, მათ შორის უმთავრესია პოლიტიკური მართლმსაჯულება, ზეწოლა მედიაზე, მიტაცებული ინსტიტუტები და რუსული გავლენის მატება ქვეყანაში. რუსული კანონის მიღების მცდელობა, რასაც მარტის აქციები მოხვა, ამერიკის მომავალი ელჩი საქართველოში რუსულ სპეცოპერაციას უწოდებს და ხელისუფლების გამოსავალს სთავაზობს. ზედმიწევნით დაიწყოს 12 პუნქტის შესრულება, რომელიც საქართველოს ევროპული ოჯახის კარს გაუხსნის და ქვეყანას კანდიდატის სტატუსს მიაღებინებს. დღევანდელ მოსმენაზე შეკითხვა დაისვა ბინძინა ივანიშვილთან დაკავშირებითაც, რაზე პასუხადაც ელჩმა დანიგენმა რუსულ საფრთხეებზე ისაუბრა და ალბათ ეს არ იყო შემთხვევითი. ჩვენი ჟურნალისტი დეა მამისეიშვილი შემოგვიერთდება ახალ თემის პირდაპირ ეთერში. დეა, რომელ 4 პრიორიტეტზე საუბრობს ამერიკის მომავალი ელჩი, რომლებსაც საკუთარ დიპლომატიური მისიის მთავარ პუნქტებად განიხილავს? პუნქტებს შორის ერთ-ერთი არის ამერიკელების უსაფრთხოების უზრუნველყოფა საქართველოში, ანუ იმ ადამიანების დაცვა, ამერიკელების დაცვა, რომლებიც ახლა არიან ჩვენს ქვეყანაში. პარალელურად საელჩოს თანამშრომლების უსაფრთხოებაზე ზრუნვა არის კიდევ ერთი მთავარი ამოცანა, რომელიც ექნება დანიგენს. რაც შეეხება მეორე პრიორიტეტს, რომელიც მან დღეს კონგრესში მოსმენაზე წარადგინა, ეს უკვე უკავშირდება საქართველოს ევროინტეგრაციას. დანიგენი ამბობს, რომ უმნიშვნელოვანესია საქართველოს დასავლურ სტრუქტურებში ინტეგრაცია, ნატოში, ევროკავშირში გაწევრიანება, ვინაიდან ეს სჭირდება ჩვენს ქვეყანას განვითარებისთვის. ამერიკის შეერთებულ შტატებს და ზოგადად პარტნიორებს კი სჭირდებათ საქართველო, რომელიც იქნება ძლიერი და დამოუკიდებელი. სწორედ ამიტომ დანიგენი ამბობს, რომ მისი ელჩა დანიშნვის შემდგომ მთავარი პრიორიტეტი იქნება მთავრობასთან მუშაობა, თუ რა თქმა უნდა ქართული ოცნება იქნება თანახმა და თავდასხმის გზას არაერჩევს ახალ ელჩზე, რომ 12 პუნქტი ზედმიწევნით იყოს შესრულებული, რომ კანდიდატის სტატუსი მიიღოს ქვეყანამ. რაც შეეხება მესამე პრიორიტეტს, ორმხრივი ვაჭრობა და ინვესტიციები არის კიდევ ერთი მიმართულება, რომელზეც ამერიკის მომავალი ელჩი იმუშავებს, ვინაიდან ამერიკული კომპანიების მხრიდან ინვესტიციების განხორციელება საქართველოში იქნება ჩვენი ქვეყნის ფინანსური კაპიტალისთვის ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი. სწორედ ასეთია დანიგენის პოზიცია და პრინციპში მეოთხე და უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი, რომელიც ამერიკის ახალ ელჩს აქვს, ეს უკავშირდება რუსულ საფრთხეს და ეკისროს პასუხისმგებლობა რუსეთს. სწორედ ასეთი იყო მისი სიტყვის ერთ-ერთი ყველაზე ვრცელი ნაწილი, რომელიც მან დღეს წარმოთქვა კონგრესში მოსმენისას, და დანიგენი ამბობს, რომ რუსეთმა უნდა აიღოს ის ვალდებულებები, რომელიც ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებით იყო მიღებული, და ამ ხრივ მას ექნება მუშაობა პარტნიორებთან იმისთვის, რომ რუსეთი დასუსტდეს და ყველა ის შეთანხმება, რომელსაც ოკუპანტმა სახელმწიფომ ხელი მოაწერა საქართველოსთან მიმართებაში აგვისტოს ომის შემდგომ, იყოს შესრულებული. ძალიან მნიშვნელოვანი გეგმებით მოდის ახალი ელჩი საქართველოში. ის ამბობს, რომ არის ბევრი რეფორმა, ბევრი სიახლე, რომელიც სჭირდება საქართველოს გაძლიერებას. ვრცელი იყო მისი სიტყვაც, რომელიც დღეს წარმოსთქვა, და დანიგენი გამოხატავს მზაობას, რომ ითანამშრომლოს ყველასთან, რომ საბოლოო მიზანი იყოს მიღწეული და ჩვენი ქვეყანა გაძლიერდეს და დემოკრატია გაღრმავდეს საქართველოში. Appropriate ways of developing their own. If confirmed, I will focus on 4 priorities. თუ საქართველოში ამერიკის ელჩად დამამტკიცებენ, ჩემი ყურადღება გამახვილებული იქნება 4 პრიორიტეტზე. პირველი, ეს არის ამერიკის საელჩოს ყველა თანამშრომლისა და საქართველოში მყოფი ყველა ამერიკელის უსაფრთხოების დაცვა. მეორე, მე ვიმუშავებ საქართველოს მთავრობასთან და ქართულ ხალხთან ერთად, რათა მათ აისრულონ საკუთარი ქვეყნის ევროკავშირში, ნატოსა და ზოგადად დასავლურ სამყაროში ინტეგრირების ოცნება. ეს ასარგებლო იქნება არამხოლოდ ქართველი ხალხისთვის, არამედ შეერთებული შტატებისთვისაც. საქართველოს დასავლეთში ინტეგრირება ჩვენს ეროვნულ ინტერესებშია. ჩვენ გვჭირდება დემოკრატიული საქართველო, რომელსაც საკუთარი საზღვრების დაცვისა და რუსეთის მხრიდან განხორციელებულ დამაზიანებელ ქმედებებთან გამკლავების უნარი აქვს. საქართველომ დიდ პროგრესს მიაღწია ბოლო 30 წლის განმავლობაში, მაგრამ არსებობს გარკვეული შემაშფოთებელი ფაქტები, რომლებიც მეტყველებს, რომ ჯერ კიდევ ბევრია გასაკეთებელი. მესამე, მე ხელს შეუწყობ ორმხრივ ვაჭრობას და ინვესტიციებს, რათა გაიზარდოს ექსპორტი და წახალისდეს ამერიკული კომპანიების მიერ საქართველოში ინვესტირება. ჩემი მეოთხე პრიორიტეტი იქნება საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერა, რადგან რუსეთს კვლავ ოკუპირებული აქვს ამ ქვეყნის ტერიტორიის 20%. მე ვიმუშავებ საქართველოს საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად, რათა პასუხისმგებლობა დავაკისროთ რუსეთს და ვაიძულოთ, რომ შეასრულოს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებით აღებული ვალდებულებები.
მას შემდეგ რაც რობინ დანიგენმა სიტყვა წარმოთქვა კონგრესში და საკუთარ ხედვებზე და სტრატეგიაზე ისაუბრა, უკვე იყო კითხვები, რომლებიც სენატორების მხრიდან დაისვა მისი მისამართი და ამ კითხვებში პრინციპში უმთავრესი შინაარსი სამი მიმართულებით გამოიღო. ერთი ეს არის ბიძინა ივანიშვილი, ჩვენი ქვეყნის არაფორმალური მმართველი, რომელიც არის ქართული ოცნების დამფუძნებელი, პარალელურად ასევე დანიგენს დაუსვეს კითხვები იმ აქციებზე, რომლებიც გაიმართა მარტში, როდესაც ახალგაზრდები და მთელი ქვეყანა ქართველები ეწინააღმდეგებოდნენ რუსული კანონის მიღებას, რომელიც პუტინის პროპაგანდას კიდევ უფრო ძლავს გახდიდა ჩვენს ქვეყანაში და კიდევ ერთი მიმართულება იყო ასევე პუტინის პოლიტიკა საქართველოში, ის განგრძობადი აგრესია, რომელიც არის ჩვენს ქვეყანაში. ამ მიმართულებით დანიგენმა ისაუბრა ძალიან ვრცლად, მან აღნიშნა, რომ მხარდაჭერა სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან საქართველოს მისამართით და პარალელურად საქართველოს ხელისუფლების სწორი პრიორიტეტები და ნაბიჯები იქნება აუცილებელი იმისთვის, რომ ქართული დემოკრატია გაძლიერდეს და აუცილებელია ამ მხრივ 12 პუნქტიანი გეგმის შესრულება. დანიგენი ამბობს, რომ მას შემდგომ, რაც ის გამოემგზავრება საქართველოში და ელჩის რანგში დაიწყებს მუშაობას, მისი მთავარი თხოვნა ქართული ოცნების მისამართით იქნება ის, რომ 12 პუნქტიანი გეგმა იყოს შესრულებული ზედმიწევნით, რაც საქართველოს განვითარების წინაპირობა იქნება. ძალიან საინტერესო იყო ბიძინა ივანიშვილზე დასმული კითხვა, როდესაც ახალ ელჩს, ამერიკის ახალ ელჩს საქართველოში კითხეს, რას ფიქრობს ის ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაზე, რომელიც ახლა არის საქართველოში. საპასუხოდ კი დანიგენმა ისაუბრა რუსულ საფრთხელზე, მან აღნიშნა, რომ რუსული გავლენები ძალიან ძლიერია ჩვენს ქვეყანაში და შესაბამისად ეს არ შეიძლება იყოს დამთხვევა ივანიშვილზე დასმული კითხვის საპასუხოდ, რომ პირდაპირ ამერიკის ახალ ელჩი საქართველოში საუბრობს რუსეთზე. პრინციპში ეს კიდევ ერთი მტკიცებულება იმის, რომ პარტნიორები ძალიან კარგად იციან რა მეთოდებით, ვისი დავალებით და ვისთან კოორდინაციაში მუშაობს ქართული ოცნება, რომელიც მართავს ჩვენს ქვეყანას. ჩვენ ადრეც ვისაუბრეთ ქართულ ოცნებასა და ბიძინა ივანიშვილის გავლენებზე. თუ შეგიძლიათ, იქნებ ცოტათი უფრო დეტალურად აგვიხსნათ, რა უნდა გააკეთოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, რათა ხელი შეუშალოს რუსეთს, ისევ ჩაითრიოს საქართველოს თავისი გავლენის სფეროში. It really is a critical question. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ საქართველოს მხარდაჭერა და დავეხმაროთ მათ გააძლიერონ დემოკრატიული ინსტიტუტები, დამოუკიდებელი მედია, მართლმსაჯულება. ეს არის ის ნაბიჯები, რომლებიც აძლიერებს საზოგადოებას და ხელს უშლის რუსეთს, რომ განახორციელოს თავისი დამაზიანებელი ქმედებები. ჩვენ მუშაობთ საქართველოსთან უსაფრთხოებისა და ეკონომიკის სფეროში. ვცდილობთ, რომ მოვახდინოთ საქართველოს ინტეგრირება დასავლეთის ენერგეტიკის ინფრასტრუქტურაში, ისევე როგორც სატრანსპორტო ინფრასტრუქტურაში. ეს არის ის ნაბიჯები, რომლებიც განამტკიცებს საქართველოს დასავლურ მომავალს. The protesters in Georgia it appeared to be. დარწმუნებული ვარ, თვალს ადევნებდით საპროტესტო აქციას მიმდინარე თვის დასაწყისში, რაც ეგრეთ წოდებულ უცხოელი აგენტის შესახებ კანონის პარლამენტში განხილვას მოჰყვა. მიუხედავად იმისა, რომ მასობრივი პროტესტის შედეგად პარლამენტმა ეს კანონი საბოლოოდ ჩააგდო, მსგავსი ქმედებები ზოგადად მიუთითებს შემაშფოთებელ ტენდენციაზე, რომ შეავიწროვონ არასამთავრობო ორგანიზაციები და სამოქალაქო საზოგადოება. თუ შეიძლება გითხრათ რამდენიმე სიტყვა ამის შესახებ, იმიტომ რომ ევროკავშირსაც გამოუთქვა შეშფოთება საქართველოსი დემოკრატიული უკუსლის შესახებ, რის გამოც ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი ვერ მიიღო. მე მართლაც ვადევნებდი თვალყურს საპროტესტო აქციებს საქართველოში და ვიცი, რომ ქართველი ხალხი მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს დასავლეთთან ინტეგრაციას. რუსეთი დეზინფორმაციის კამპანიას აწარმოებს საქართველოში და სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ გავაგრძელოთ საქართველოსთვის მხარდაჭერის აღმოჩენა, რათა ქვეყანაში გაძლიერდეს მედიისა და მართლმსაჯულების დამოუკიდებლობა და საქართველო მიიღოს ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. აქედან გამომდინარე, ჩემი ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება, რომ საქართველოს მთავრობასთან ერთად ვიმუშაო, რათა ქვეყანა ევროკავშირის მიერ დასახელებული 12 პრიორიტეტი შეასრულოს. დიპლომატ საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში მოსმენეს დანიგენი ამჟამად სახელმწიფო დეპარტამენტში ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის საკითხებში სახელმწიფო მდივნის თანაშემწის მოადგილის თანამდებობას. იკავებს და პროტოკოლის მიხედვით მოსმენების დასრულების შემდგომ ის უკვე სენატმა ოფიციალურად უნდა დაამტკიცოს ამერიკის მომავალ ელჩად საქართველოში და გამოდის, რომ უკვე სექტემბრის თვიდან, მას შემდგომ რაც სენატი მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, დანიგენი გამოემგზავრება საქართველოში და ის უკვე ელჩის რანგში დაიწყებს მუშაობას.